სამინისტროში იგეგმება ჩამოყალიბდეს დარგობრივი საბჭოები, რომელიც იქნება მინისტრთან არსებული, სისტემატურად ყოველთვიურად მოხდება კურატორი მინისტრის მოადგილეების მიერ შეხვედრები და ეს მოგვცემს შესაძლებლობას, რომ თანმიმდევრულად დავიგეგმოთ თითოეულ დარგში ყველა ის რეფორმა იქნება თუ ყველა ის გამოწვევა, რომელიც არსებობს და შესაბამისი გადაწყვეტილებები და სწორი რეაგირებები გავაკეთოთ დროულად და თადარიგი გქონდეს დროულად დაჭერილი. ამ კონკრეტულ მიმართულებით და ამ კონკრეტულ შეხვედრაზე მინდა აღვნიშნო, რომ როგორც ვაშლი, ასევე ატამი არის საექსპორტო პროდუქტი ჩვენი ქვეყნისთვის, ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს შესაბამისი მხარდაჭერა საექსპორტო პროდუქტებთან მიმართებით. მოგეხსენებათ, რომ ორივე შემთხვევაში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის, რომ გათვალისწინებული იქნება ახალ პროგრამებში, რომელიც აპრილიდან გაეშვება უკვე.